გამარჯობათ, მე ვარ ირაკლი მამარდაშვილი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა შევუცვალოთ ოპერას სკინი. პირველ რიგში ვხსნით ოპერას და შემდეგ შევდივართ შემდეგ მისამართზე. Addons .opera .com დახრილი ხაზი და themes, ანუ თემა და ვაწვევით enter-ს. ჩვენ გადაგვიყვანს ოფიციალურ ვებგვერდზე თემებისა და ვირჩევთ რომელიმეს. მაგალითად, მე ავირჩევ აი ამას. ვაწვევით სურათს და შემდეგ ვაწვევით add to opera, ანუ ოპერაში დამატება. აქ დაველოდებით პანჯარის შევსებას და თემა უკვე ავტომატურად დაყენდება. თუ ჩვენ არ გვინდა ეს თემა და წინა თემა გვირჩევნია, ამისთვის ვაწვევით მარჯვენა კნოპკას მაუსისა და ვაძლევთ შესწორებას. აქ იქნება არჩევითი თემები თუ თქვენ არც გიყენიათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ეს იყო სულ ჩვენი ვიდეო გაკვეთილი დღეისთვის.